sarcevno upleba საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული ადამიანის ფუნდამენტური უფლება და უშუალოდ მის რეალიზაციაზე ისევე როგორც წინა სარჩევნო ასევე არჩევნების პერიოდში ზედამხედველობას საქართველოს სახალხო დამცველი ახორციელებს. Ახლა გავარკვევთ რა როლი აქვს ომბუდსმენის აპარატს მთელ სამ პროცესში. Ჩვენი შემდეგი სტუმარი სწორედ სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი, ის უკვე ჩვენ სტუდიაში იმყოფება. Მოგესალმებით, ბატონ ლევან, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Ორი დღე რჩება არჩევნებამდე და თქვენ სახალხო დამცველის აპარატი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ამ პროცესს, რომელსაც წინა საარჩევნო კამპანია ერქვა, ადევნებდით თვალყურს და აკვირდებოდით. მაინტერესებს თქვენი დაკვირვებით ზოგადი სურათი როგორი არის და საერთოდ რომ ითხრათ ზოგადად რა როლი აქვს სახალხო დამცველის აპარატს წინა საარჩევნო პერიოდში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Ძალიან კარგი კითხვა, ვინაიდან იცით რომ ეს კონსტიტუციით გარანტირებული უფლებაა, საარჩევნო უფლება და ამ შემთხვევაში ამ უფლებაზე ზედამხედველობა სახალხო დამცველის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაა, ამიტომ ჩვენ არჩევნების დანიშნვის დღიდან დავიწყეთ მონიტორინგი, დავიწყეთ შესწავლა წინა საარჩევნო გარემოსი, მათ შორის დაიდენტიფიცირება და გამოკვლევა იმ ფაქტების, რომელიც დაკავშირებული იყო რაიმე ტიპის სავარაუდო დანაშაულთან, ან შეკრების ხელშეშლასთან, ან თვითონ საარჩევნო უფლების რეალიზაციასთან, ხო? Მაინც უნდა დავიწყოთ ალბათ შეფასებით და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის უთოდირი შეფასება, რომელსაც მეც ვიზიარებ და როდესაც ვსაუბრობ წინა საარჩევნო გარემოზე, ყოველთვის ვადარებ ხოლმე წინა წლების საარჩევნო გარემოს, 20 წლის მაგალითად 16-17 წლების არჩევნებს და ეს პრინციპულად განსხვავებული წინა საარჩევნო გარემო ამ თვალსაზრისით, რაც ძალიან מחარებს, ვინაიდან არის დამახასიათებელი განსაკუთრებულად ის ნაწილი, რაც დაკავშირებული არის ნაკლებძალადობასთან, მეტსიმშვიდესთან და ეს უფრო მეტ საშუალებას გვაძლევს, რომ იმედიანად ვიყოთ მომავლისთვისაც განწყობილი, რომ პოსტ საარჩევნო გარემოს შესაბამისად იქნება ნაკლებად დაძაბული და ნაკლები ესკალაცია. გვახსოვს წინა არჩევნები, რამდენიმე არჩევნები, სადაც ვიხილეთ ფიზიკურ წინა საარჩევნო პერიოდს გულისხმობ, წინა წლები, სადაც იყო მაგალითად სიძულვილის ენა გამოყენებული, ბრალდებები, დაპირისპირება მათ შორის ფიზიკურისკენ. თქვენ ამბობთ, რომ შევადაროთ ერთმანეთს, ახლა უკეთესი მდგომარეობა. ხო, ახლა რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესი მდგომარეობა არის, თუმცა ჩვენ 9 ოქტომბერს ჰქონდა ბრიფინგი გავმართეთ და ის მერე ეს ფაქტები რა თქმა უნდა კიდე დაემატა. მოახდინეთ იმ ფაქტების გაჟღერება და შესაბამისად მიმართეთ უკვე შესაბამის უწყებებს, რომლებიც პასუხისმგებელი არიან გამოძიებაზე კონკრეტული, სადაც დავინახეთ დანაშაულის ნიშნები კონკრეტულ ქმედებაში, სადაც დავინახეთ ხელშეშლის, საშო კამპანიის ხელშეშლის შემთხვევები. ერთი რამე შეიძლება ითქვას, რომ ამას არ აქვს ერთი კონკრეტული პარტიის მიმართ გამოკვეთილი ხასიათი. ეს ხდება როგორც ოპოზიციური პარტიების მიმართ, ისე უნახეთ შემთხვევები მართველი პარტიის მიმართაც. ანუ ყველა შემთხვევაში ჩვენ მოვახდინეთ ამაზე რეაგირება და მოთხოვეთ საგამოძიებო უწყებებს, რომ სადაც თვლიდით, რომ შეიძლება იყოს დანაშაულის ნიშნები, მოეხდინათ ამაზე რეაგირება, დაიწყოთ გამოძიება და ამ პროცესებს ჩვენ გავაგრძელებთ და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი აისახება უკვე ჩემს ანგარიშში, რომელსაც პარლამენტში წარვადგენ. კეთილი. ბატონ ლევან, საარჩევნო უფლება გამომდინარე იქიდან, რომ არის კონსტიტუციით გარანტირებული უფლება, ამ წილში მინდა ჩემი შემდეგი კითხვა რომ დავსვე. ბოლო პერიოდია ჩვენ აქტიურად გვესმის ბრალდებები, ურთიერთბრალდებები, თუნდაც პირადობის მოწმობების ჩამორთმევასთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს თქვენთან თუ შემოვიდა მსგავსი სახის ინფორმაცია, თქვენ თუ მოახერხეთ მსგავსი სავარაუდო დანაშაულის იდენტიფიცირება. ჩვენ ამ გავრცელებული ინფორმაციაზე მოვახდინეთ რეაგირება, მიმართეთ შესაბამისად შესაბამის უწყებებს, გამოვითხოვეთ ინფორმაცია, ვინაიდან თვლით, რომ თუ ასეთ რამეს ქონდა ადგილი, ეს არის სისხლამთის დანაშაული და ამაზე უნდა იყოს რეაგირება. თუმცა ჩვენთან რაიმე ტიპის განცხადება, რომელიც ადასტურებს ამ ფაქტს, ან ვინმე ფიზიკური პირი, რომელიც მოვიდოდა და განგვიცხადებდა ამის შესახებ, ასეთ რამეს ადგილი არ ქონია. ზოგადად უნდა თქვა, რომ სახალხო დამცველის აპარატში არ არის წარმოდგენილი არც ერთი განცხადება წინა საარჩევნო უფლების დარღვევასთან დაკავშირებით. ეს განცხადებები რო არ იყო წარმოდგენილი და ჩვენ პერიოდულად მიმართავდით პოლიტიკურ პარტიებს, რომ წარმოედგინათ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ამიტომ დავიწყეთ ჩვენ თვითონ ამ გარემოს დაკვირვება და ჩვენ თვითონ დაიდენტიფიცირება, მოკვლევა იმ ფაქტების, რომელიც შეიძლება რაღაცა პრობლემურ ხასიათს ატარებდეს. და ამიტომ აღწერეთ იმ დოკუმენტში, რომელიც ახლა უკვე სადღაც 50-მდე ფაქტს მოიცავს,
რომელიც საბოლოო ჯამში ნაწილი მათგანი ალბათ იქნება გამოსაძიებელი და მოუწევთ შესაბამის უწყებებს ამაზე რეაგირება და ნაწილზე ალბათ მივიღებთ პასუხს ქონდა თუ არა საერთოდ ასეთ რამეს. Ადგილ ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფრის გათვალისწინებით მნიშვნელოვანი არის რომ საზოგადოება მიცოდეს რომ ჩვენ ჩვენი უწყება არ ვადუნებთ ამ მიმართულებით ყურადღებას. Ვცდილობთ რომ ნებისმიერი ფაქტი რომელიც საჯაროდ გახდება ცნობილი, მაგრამ ახლა ბუნებრივია ჩვენ ყველაფერს ვერ ვარ მონიტორინგებთ. საჯარო ორგანიზაცია. ჩვენთვის მოუმართავთ მაგალითად ან პოლიტიკოსებს ან არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმიტომ რომ თქვენ ყოველთვის მიმართავთ პოლიტიკურ ძალებსაც და მესამე სექტორის წარმომადგენლებს, რომ აი რაიმე გადაცდომის არსებობის შემთხვევაში მიმართონ ომბუდსმენის აპარატს. მაინტერესებს თუ შემოვიდა მსგავსი შეტყობინება და ასევე საინტერესოა იმ შემთხვევაში თუ შემოვა, რა იქნება თქვენი ბერკეტი რა არის? Amaze აღნიშნე რომ არ მოუმართავთ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას, არც ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას, განცხადება არ აქვს წარმოდგენილი და სწორედ ეს რაღაცნაირი მათ მხრიდან სიჩუმე თუ რა დავარქვა ამას არ ვიცი. ჩვენ მოგვცა იმის პიცგი რომ ჩვენ თვითონ დაგვეწყვა საკითხების გამოკვლევა. Კარგი იქნება თვითონ მოგმართავენ წარმოადგენ მტკიცებულებებს და ამ მტკიცებულებზე დაყრდნობით, რა თქმა უნდა, ჩვენ შევძლებთ მერე ყველა კონკრეტულ საქმეზე საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია, მაგალითად როგორ წარიმართა გამოძიება, რამდენად ობიექტური იყო გამოძიება, რამდენად ანუ ზედამხედველობას საწარმოებს, რა თქმა უნდა, რამდენად კი, რამდენად დროული იყო და ეფექტური ეს გამოძიება, ხო? ამ ყველაფერზე შეგვიძლია მე ჩვენ უკვე რეაგირება მოახდინოთ, მაგრამ თუ ჩვენამდე არ მოვა ინფორმაცია და ჩვენთან არ იქნება წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, ამის გაკეთება გაგუჭირდება, ამიტომ ეხლა თქვენი ერთ-ერთიც მინდა მიმართო იმ ადამიანებს, რომლებიც რომლის შესახებაც ვრცელდება ინფორმაცია, რომ მათ შეიძლება ვინმე ჩამოართვა პირადობის მოწმობა ან განახორციელა რაღაცა იძულება, ამ ფაქტების შესახებ შემოიტანონ თავიანთი განცხადება სახელმწიფოს აპარატში, მოგმართონ ჩვენ, წარმოგვიდგინონ შესაბამისი მტკიცებულებები ან ახსნა განმარტება და ჩვენ აუცილებლად ამ საქმეს ბოლომდე მივყვებით, აუცილებლად ამ ყველაფერზე მოახდენთ რეაგირებას და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა საზოგადოების ინფორმირებას. იმიტომ რომ აქ საზოგადოების ინფორმირება არაკლებ მნიშვნელოვანი არის. საზოგადო უნდა იცოდეს ასეთ ფაქტებს მართლა აქვს თუ არა ადგილი. თუ აქვს ადგილი, რა პასუხისგებლობა აქვს იმ უწყებს, რომლებიც პასუხისგებელი არიან ამას საკითხების გამოძიებაზე და რამდენად საბოლოო ჯამში ვინც ეს დანაშაული შეიძლება ჩაედინოს პასუხს აგებს ასეთ დანაშაულისთვის, ხო? ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ არჩევნები იქნება თუ ნებისმიერ სხვა პროცესი, სადაც ერთის მხრივ არის სახელმწიფო და მას აქვს ლეგიტიმაცია, რომ ძალა გამოიყენოს მოქალაქებს და მეორეს მხრივ არის მოქალაქე ინდივიდი, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენი და ჩემი აპარატის და ჩემი სახალხოდამცველის მთავარი ფუნქცია არის ის, რომ სწორედ აი ამ ლეგიტიმაციის ძალის გამოყენებაზე მოახდინოს ზედამხედველობა. რამდენად სწორედ იყენებს სახელმწიფო ამ ძალას ამ ერთი ადამიანის წინააღმდეგ და ამ ადამიანს უნდა ქონდეს განცდა, რომ ვერსადრო ვერ ნახოს თავისი სამართალი და ვერსადრო ვერ მიაღწიოს ჩვენ შემთხვევაში ჩვენთან ნამდვილად შეძლებს ის თავისი სიმართლის დადასტურება. ანუ ამათო იმ პირის უფლება თუ ირღვევა, შეუძლია რომ მიმართოს სახალხო დამცველის აპარატს. გასაგებია. მე მაინტერესებს უშუალოდ არჩევნების დღეს რა იქნება თქვენი მთავარი მოვალეობა თუ დააკვირდებით მაგალითად არჩევნებს და გავწევთ მონიტორინგს. ჩვენ არ გვაქვს სადამკვირვებლო მანდატი, ჩვენ არ ვართ სადამკვირვებლო ორგანიზაცია, შესაბამისად არჩევნებს არ ვაკვირდებით ისე როგორც ამას ახორციელებენ სადამკვირვებლო ორგანიზაციები, გასაგებია. შორიდან მიბული სხვა შემთხვევაში. მათ ამისთვის ისინი არსებობენ, ამისთვის ემზადებიან, ეს აბსოლუტურად განსხვავებული პროცესია. თუმცა ჩვენ არ ვიქნებით მიღმა ამ პროცესის, ბუნებრივია, ვინაიდან ყველა შემთხვევაზე, სადაც ჩვენ დავინახავთ ამ საჯაროდ გახდება ჩვენთვის ცნობილი. ან მოგმართავს ვინმე, რომ მას ექნება დაბრკოლება, რომ მისცეს ხმა, ანუ ეს თავისი უფლება, კონსტიტუციური უფლების რეალიზება მოახდინოს, ბუნებრივია ჩვენ ამაზე გვექნება რეაგირება და გვექნება ამაზე მყისიერი რეაგირება. ეხლა იმ დღეს მნიშვნელოვანია, რომ სახალხო დამცველმა გააკეთოს განცხადება, თუ ასეთ ფაქტს რაღაც აქვს ადგილი. თუ ადამიანი მივიდა საარჩევნო უბანზე და იქ ვიღაცა მას არ უშვებს, ან შევიდა და იქ ხმისმიცემის საშუალებას არ აძლევს, ან მასზე ზეწოლა ხდება, ან დაშინება ხდება, ხო? ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია მან უნდა ამის შესახებ მოგმართოს ჩვენ, უნდა პირადად, უნდა საჯაროდ განაცხადოს, ან ჩვენამდე უნდა მოაღწიოს ამ ინფორმაცია, რომ ჩვენ შევძლოთ ამის რეაგირება. ვინაიდან 3000 უბანზე მეტი არის საქართველოში და ჩვენ ვერ ვიქნებით ყველგან წარმოდგენილი, თუმცა ყველა
pactze, romelic ikneba ჩვენთვის ცნობილი, ჩვენ გვექნება შესაბამისი რეაგირება. Როგორც ინსტიტუციურად და გზელვადიანად და ამას გავაგრძელებთ მიმყვებით და ანგარიში ავსახავთ, ისე იმ დღეს, როდესაც არჩევნები იქნება, თუ ასეთ ფაქტებს ექნება ადგილი, ბუნებრივია მიამაზე გამოვალ და საჯარო ფისაუფრო. კეთილი, ცესკოს გადაწყვეტილებაზეც მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. Ამ მომრჩევლებს, რომლებიც უცხოეთში იმყოფებიან და რეგისტრაციის მისამართი აქვთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა ფაქტობრივი მისამართზე ექნებათ. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილება, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სულ რამდენიმე კვირის წინ მიიღო? Ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ალბათ გემახსოვრებათ, რომ ჩვენი მიმართვის საფუძველზე მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება, ვინაიდან ნახეთ, რომ დევნილებს, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ, მათ აქვთ რეგისტრაციის ადგილი მითითებული, მაგალითად აფხაზეთში, თქვათ კონკრეტული ადგილი, თქვათ სოხუმში თავის მისამართი, მაგრამ ფაქტობრივი მისამართის მიხედვით ისინი ვერ ხვდებოდნენ სიაში და მათ ფაქტიურად იმ რეგულაციით, რაც არსებობდა, ჩამორთმეული ჰქონდათ საარჩევნო უფლება. Ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მიიღო და ამ გადაწყვეტილებით დღეს ფაქტიურად არ დარჩა არცერთი ადამიანი, რომელსაც არ ექნება საშუალება, თუ მივა და გაიარა დღემდე რეგისტრაცია საკონსულოში, მისცეს ხმა და ეს ხმა აისახოს კონკრეტულ შედეგში. Იმიტომ რომ ისინი გადიოდნენ რეგისტრაციას, მაგრამ ვერ ხვდებოდნენ საერთო საარჩევნო სიაში. Ეს იყო მთავარი პრობლემა. Ეს პრობლემა მოგვარდა. Მე მოხარული ვარო ამ პრობლემის მოგვარებაში არამარტო თქვათ იქ არსებულმა პროფესიულმა წევრებმა დაუჭირეს მხარი ცენტრალური საარჩევნო კომისიის, არამედ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა დაუჭირეს. Ანუ ერთსულად მიიღეს ეს გადაწყვეტილება ყველა პარტიამ, პროფესიულ დანიშნულმა წევრებმა და შესაბამისად, იმიტომ ეს არის წორი, იმიტომ არ შეიძლება ჩვენი მოქალაქე ერთიც რომ იყოს, ის დარჩეს ამ უფლების გარეშე. დღეს ეს პრობლემა აღმოფრულია და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ამ ადამიანს ექნება საშუალება, რომ თავისი არჩევანი გააკეთოს. გასაგებია, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან იოსელიანი, სახალხო დამცველი იმყოფებოდა ჩვენთან ერთად.